Спазмури хвалебиствуис педиатрма Деметрас рдзе даунишна. Уцнаурад араферри могечонебат ту ипикрепт ром рдзе црохиса ан тхис, маграм 6 цлис Деметре ахла вирис рдзе сомс. Бавшта инфекциури саватмқопос интенсиури ганқопилебис гамгес педиатр Витали Харашулс мушаобис 46 цлиани гамоцдилеба акс. 30 цлис цин ert-ert магамтиан сопелши гамоцахебазе чавида да სწორედ იქ ადგილობრივი უხუცესისგან ვირის რძის სამკურნალო თვისებების შესახებ შეიტყო. Გამოჩნდა დიდი ხანია ჩემთან პრაქტიკაში ვირის რძე. Ვიპოვე ლიტერატურა არც ერთი არც დადარწერე, ერთ-ერთი ვიპოვე რომ კარგად მოქმედებს განძე. Мере выпекре ту канзе мокмедепс, рато арикнеба шедеги лорцо. Лорцо зе мокмедепс каргат. А эс ари чемми даскуна. Чемми, чемми. Мецнерула дамтки цабулия ром вирис рдзе, дедис рдзес 97% ту долдеба. Вирис рдзис мохмары бисас организми сама самде схвадасхва саджиро нивтиереба сигэпс. Შეიცავს 60 ჯერ მეტ C ვიტამინს ვიდრე ძროხის რძე. Კარგი მაჩვენებელი აქვს იმუნიტეტის სასამაღლებლად. ბავშვებში ხველას, ყივანა ხველას, ბრონქიტს, ბრონქიალურ ასთმას, ცრუკროპიეს და ესეთი რაღაც სხვადასხვა ესეთი იმუნიტეტის ძირითადი ასამაღლებელია და სხვადასხვა დაავადებებს ძალიან სწრაფად არჩენს. იმიტომ რომ ამას უკუჩვენება არ აქვს. ცხიმიანობა აქვს 0.5%. ახალ მოგებულზე აი ჩოჩორი რო დაიბადება, ხსენი რო მოყვება, აი დედას პირველი, აი ყველაზე მაგარი წამალი ეგ არის. აი თუ რამე შეიძლება ისეთი რო ბავშვს მიცე და ისეთი სიძლიერის დაავადება განკურნო, მაგალითად რომელიც არის ეპილეფსია ვთქვათ, ხო? იყო ეგეთი მქონდა ეგეთი შემთხვევა, აქ ჩამოვიდა ზუგდიდიდან ერთი პატარა ბავშვი ჩამოიყვანეს 3 წლის დღეში 20 ჯერ ქონდა შეტევა ბავშვს. ორი კვირის განმავლობაში ასვით სულ თვილთბილი, საერთოდ განიკურნა. Бавшта კვების კოსმეტიკისა და ფარმაციის სფეროებში ერთ-ერთ ყველაზე მოთხოვნად პროდუქტად ვირის რძე ბოლო წლებში იქცა, თუმცა მისი სამკურნალო მოხმარება საუკუნეებს ითვლის. ამის შესახებ წერდა არისტოტელე, ქსენოფონტე, ჰიპოკრატე და იბნ სენა. ცნობილია, რომ ვირის რძის აბაზანების მიღებისთვის კლეოპატრას ფერმაში 700 ვირი ჰყავდა.